მოგესალმებით, მოკლედ. Სანამ ჩემი მეგობარი მოვიდო და ესეთი რაღაც გავაკეთე. ოთხკუთხედი რაღაც ნახე, რომელსაც მარკერით დავახატე ციფრები კამათელივით. კამათელივით და აქ ჩამოვწერე ერთი რგოლი თუ ამოუვიდო და ადამიანს ნახევარი ჭიქა წყალს სვავდა, ორი თუ ამოუვიდო და ერთი ჭიქა, სამი თუ ამოუვიდო და ორ ჭიქას წყალს. Uy, ერთი რგოლი თუ ამოუვიდო და ნახევარი ჭიქა სჭამდა, ორი რგოლი თუ ამოუვიდო და ერთი ჭიქა წყალს, სამი რგოლი თუ ამოუვიდო და ორი ჭიქა წყალს, ოთხი რგოლი თუ ამოუვიდო და ნახევარი ჭიქა სჭამდა, ხუთი რგოლი თუ ამოუვიდო და 20 ბუქნს აკეთებდა, ექვსი რგოლი თუ ამოუვიდო და მოწინააღმდეგე უსრულებდა სამს სულს. ორი უნდა შეუსრულოს ერთმანეთს. მოკლედ, ორივე სამოგვივიდა 6-იანი. ერთ სულს იყენებს. რას? წაწიყა მან მომიწერე. აუფ, კიდე, აი. კიდე ეს, რა ქვია, ამოგვივიდა 3-ჯერ, 4-ჯერ გავაგორეთ, მე მგონი, არა, 3-ჯერ. კიდე ამოგვივიდა ნახევარი წიწაკა ამოგვივიდა და ვაქსერი ყო მწარე ჩემთვის. და კიდე ნახევარი კიტრი. ხო და ჯერ წიწაკა ვჭამეთ, თავიდან თითქოს და არ იყო მწარე, მაგრამ მერე შენი კი არა, ნახშუაზე გავჭერი ის წიწაკა. იმდენი ურეცხე. ხო, თან ამან წყალიავლო იმას წიწაკას. ხო და დავლიეთ, მოკლედ წიწაკა ვჭამეთ, კიტრიც ვჭამეთ და ეხა ესეთი შემოთავაზება ვუთხარი მარის, რომ მე მაქვს TikTok-ზე ახალი გვერდი, სადაც მეგობრები დავდებთ სხვადასხვა ტრენდზე ცეკვებს და სახელის დაწერა მინდა Friends Trends. მეგობრების ტრენდები. ძალიან მაგრა ერთმებით მეც. მეგობრების ტრენდები უნდა დავაწერო. ოღონ ჯერ Prime House-ი მაწერია. 35. ხო და ეხლა უნდა მოკლედ ჯერ მე გადავიღებ იმ ტრენდზე. ჯერ მე გადავიღებ იმ ტრენდზე ვიდეოს, მერე ეს გადაიღებს და ვისაც 10 საათამდე ვის ვიდეოსაც მეტი ნახვა 35 წუთია ცხლის. ჯერ ადრეა ვის ვიდეოსაც 10 საათზე მეტი ნახვა ექნება, ის იქნება გამარჯვებული. ხო და წაგებული შეასრულებს, ვიცი რომ ვერ ვიცეკვებ და ვიცი რომ ბევრ ნახვებს ვერ დააგროვებს, მაგრამ წაგებული შეასრულებს. ესე იგი, ერთ წიწაკას შეჭამს მთლიანად, თუ არ შეჭამს, მაგ შემთხვევაში რა ვქნათ? უნდა ჭამოს აუცილებლად, ხო? ერთ წიწაკას შეჭამს მთლიანად. არაფერს, წაგებულის იმას უყურებს წამებას. ერთ წიწაკას შეჭამს მთლიანად და ერთ დიდ ჭიქა წყალს დალევს. წყალი, იმიტომ რომ წიწაკას მოუხდება წყალი. მოკლედ საგვიყენია. ხო, მოკლედ ეხლა უნდა გადავიღოთ ეგ ტრენდები აი აქ. ჩაგისვავთ. აი ეს. ჩაგისვავთ. ხო, ჩაგისვავთ მაგ ვიდეოებს აუცილებლად. მოლადერა მალიო რეალი ჯანგალ ვალი თუ დე ჰარგალი მედალი უსკი კადმა კადმა რკვალი მე მოგლაჩი კი სოჩი სოჩი კი you have the dali ნულა ნამრა პგარამ ზაიკ ალი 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 ნამრა პგარამ ზაიკ ალი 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 მოლადერა მალიო რეალი ჯანგალ ვალი თუ დე ჰარგალი მედალი უსკი კადმა კადმა რკვალი მე მოგლაჩი კი სოჩი სოჩი კი you have the dali ნულა ნამრა პგარამ ზაიკ ალი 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 ნამრა პგარამ ზაიკ ალი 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 მოვედით პარკში. 10 საათამდე გვაქვს დრო, 10:10 წუთზე მივალთ სახლში. და 10:10 წუთზე ვნახავთ TikTok-ზე ნახვების რაოდენობას. ეხლა აქ არ გვაქვს ინტერნეტი. ხო და მოკლედ სამ-სამი სურვილი გვაქვს ერთმანეთთან. ამან ერთი გამოიყენა და ორი დარჩა. ხო და ეხა ისეთი ეშმაკური იმების მოფიქრება შეიძლება და მერე გადაღება ვიდეოსი და საშანტაჟო თქონა. ძალიან მაგარი იქნება. ვიღაცის ლეკვი ბურღავს ტვინს. მოკლედ მარი, ტელეფონი ხო აქ დაქვს? ჩემი პირველი სურვილი იქნება. აი იმასთან მიხვალ, რა ქვია, აიწონასთან მიხვალ, აიწონა დაიწონაზე მიდებ შენს ტელეფონს, ჩართავ მაქსიმღერას იპერდალიუს კი გადამაგენი. ჩართავ მაქსიმღერას და იცე. მე ვარ ეცი. არა, შეგიძლია ჩვენ თქვით უკვე რომ არ არის თუ ნეტა შენ გეთქვა ჩემთვის დიდი სიამოვნე. ნეტა შენ გეთქვა ჩემთვის. ვიდეოს გადაგიღე. მე მეცოდე მე შენ ცივი ვარ სიზა. რა გინდა გოცო? მარი დანდობა არ არის ახლა. მე ვთქვი რომ გარდა ფულის ყიდვისა და რაღაცა ლენჩური კაცზე შეგინებისა, იმასე
გარდა კაცზე შეგინებისა და არა, შეიძლება მოეწონებათ, არა. მე შენ გითხარ, მასე არც ერთი არ მოგეწონება შენ. არა, მშვენივრად გამოგდის ეგ. მშვენივრად გამოგდის ეგ. წადი და იძე. შენ უარეს შეგიძლია მითხრა, შური იძიო და რა გინდა? რა ვიძია, მე შენ კიდე იძიებ, იმიტომ შენ მაგის კარტა კიდე. არა, უშავს. რო გითხრა ხა, ვიდეოს გადაგიღებ და თქვირო და რა მოგწესთ ხა? ვიტყვი. როცა არ მომწონს, მაგრამ მაინც. და მე შენ წა იგივეს ისა? რა სვიზა? და რომ მოგწონს? არა, რაღაცას მკითხა. კითხვა ეს ის კი არა, რა ქვია? კითხვა კი არა, მათქმევია. კითხვა პასუხი კი არა, ესე მათქმევია. წადი, წადი. არა, ა ძაღლი არ იკმინება, ძან მარტივი დავალებაა. ნეტა ჩემთვის გეთქვა ეგეთი მარტი. დიდი სიამოვნებით მართლა ვიცეკვებდი, იმიტომ რომ მომეწონა ეგ ცეკვა. ჯატო, სიცხე ქუჩაში ცეკვა არ უნდა მოგერიდოს. არა, არა, მე ვთქვი უკვე. ჩო. არა. სკამთან მოიჭი. მაშინ კიბეზე ჩამოდებ ეგე. კიბეზე ჩამოდებ ეგე. და დაბლა იცე. მე მაგე მაგას აქ მურავ. ბიჭები მოდი. არა, ბიჭები, ბიჭები. აუ, არა. სან მარი. ყველა სურვილი ჩამ საერთოდ არ გეთამაშები მსგავს რაღაცას იცოდე. აცი. იმიტომ რომ ჩვენ შევთანხმდით რომ სირთულის უნდა იყოს დავალებები. კი, მაგრამ არ მეცოდი ჯერ არც აგეხსნია რა იყო. ეხა ზუსტად ახლა გამახსენდა კითხვა. ნეტა შენ გეთქვა ეგეთი მარტივი ჩემს. სხვა რამე მითხარ. სხვა რამესაც გეთქვი, იმიტომ რომ კიდე ორი კითხვა მაქვს. არა, დაღამდა დროზე არ გამოჩნდები. ზუსტად მე ესე ვარ ხალხო. ზუსტად დები. ათამდე ვითვლი, ათამდე ვითვლი, გადაწყვეტილებას არ მი ან კი სიტყვი ან არა, არას თუ იტყვი მსგავს არაფერს არ გეთამაშები არასოდეს. არ მეთამაში. და ის TikTok ტრენდიც გაუქმდება. არ მეთამაში რა უქმნა. მარი, როდესაც ესეთ რაღაცაზე თანხმდები? არ შემიდი. როდესაც ესეთ რაღაცაზე თანხმდები, უნდა შეასრულო. არ შე. ქანაობ საქანელაზე. Mari. Magari. Mari uxni. Bacho. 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 ბაცო, ჩვენო ჩამოვარდე. დაიჭაყა. ვერ ვაჩერე. ჩანვარ, ტყუილა ჩავდე ტელეფონი ქუშაში. არ ჩანვარ და ტყუილა ჩავდე ტელეფონი ქუშაში. მე ჩანდა ბაჩო, ბაჩო მე ჩანდა. აბა და არის. ესე უნდა გადავიდე. Adresse, il
ჩანდა. მაგარი ეს სამ ხალხო ვარდვალენცა. ვაიმე. ტელეფონი მიჯდება 7%-ზე მაქვს. მარი რა გაწუწუნებს? ეს ტრენდი უნდა იცეკოს ხალხო. 1 საათია ვეხვეწები. ეს ტრენდი უნდა იცეკოს. დაიხედე. ხალხის წინ. ხო და 1 საათია მენა ვერ დავითანხმე. ნეტა ჩემთვის ეთქვათ ესეთი მარტივი დავალება. რა არ ვუქენი, მაგრამ არ ცეკვავს. ეს ელოდება, როდის დაუჯდება ტელეფონი. სიმღერა რო ვერ ჩართოს. აა 4-ზე აღ გავიდე. არა. მიდი დადეკი. შუაში უნდა დადგა, შუაში. სასრიალოზე მიაყუდე ტელეფონი აგერ. და შუაში დადე. ვაიმე, საათ ნახევარია, სურვილია. კიდე რამდენი ხანი რო გიცდი, მადლობელი იყავ. ამორდვანი ცა ეგეთი მარტივი დავალება მართლა ჩემზე მოიწია. მარი გელოდები. გული მიფეთქო. რა უნდა გოგო ცეყვას? გული რატომ მიფეთქო? სწრაფად გელოდები, ტელეფონი მიჯდება, მეხსიერება არ მაქვს. წადი ეხლა. დროზე მიასეთ მომაბრუნა, წავედი, წავედი. დავითვლი და დავითვლი და წავედი. ქართულად დაითვალე. ერთი. კვანტოს. სწრაფად. მარი გელოდები სწრაფად. 1 საათია ველოდები. ადეკ. აქ დადგომას თხოვ და აი აქ ცეკვას. და ბიჭები არიან ეგე. 13-ნი არის. ჰე, ხლა. სწრაფად. ადეკი. მარი უარესები შეგიძლია მითხრაში, გამოიყენე შანსი. გამოიყენე შანსი, თორემ ერა გვიან იქნება, როცა შენი აღარ იქნება. წადი ეხლა. წადი ეხლა. ხმა ბოლომდე აუწი. აუ ეხლა. ვაი. ვაი. გაჩეჯერ. ვერასე ჩავთო. ორი წეთ. აი, სასა, ეს დამთავრდა და. ვაჩო. სწრაფად. არა უშავს სწრაფად. მიბძან. უნდა სწრაფად. ვაიმე, იცი ყველაზე კარგად და მაგიტო. მიდი ეხლა, არ მაინტერესებს მე ხუჩა და პეტრე და პავლე. მიდი. ადეკი. ადეკი. ე, ბოლომდე. მიდი, შენც გაქვს სურვილები და უარესი შეგიძლია მითხრა. აჰა, ეს არ ჯობი. მომახჩო ხალხო, მომახჩო. მოკლედ ესეთი რაღაც მითხრა, ამაში ასრულა როგორც იქნა. და ესეთი რაღაც მითხრა, რომ ადიო სასრიალოზეო. ტელეფონი დაიჭირეო, არ გითქვია. კი გითხარი. ტელეფონი დაიჭირეო და აი ხალხო სასრიალ არ გითქვია. აი ხალხო სასრიალო და მსრიალდებიო თქვიო და ჩამასრიალდიო და. აუ რა გაბურძგნული. მაღაზია მარტივი.
მაგაზი მარტივი რა არის? გადავარდი. უმარტივესია. ბაჩო. უმარტივესია. როგორ იყო? რა? აი ხალხო სასრიალო ერთო სრიალდები. მეტი ხმამაღლა იყვირეო, არ გითქვი. იყვირეო, არ გითქვი ასე. ხმამაღლა თქობ თქვი მე და აი ხალხო ჩემი. ძანაც კარგად იყო. ხმადაბალი იყო, ხმადაბალი. ხმადაბალი იყო, ხმადაბალი. არ მაინტერესებს. ხმადაბალი იყო, ხმადაბალი. შენ 3 საათი მალოდია. ხმადაბალი. ძანაც კარგად თქვი. ხალხო არასრულებს. ძანაც კარგად თქვი. არა, ასე მე წოიზავ ეგეთი ადვილებს გეუბნები. რას, რას, რა უნდა გექნა, გაიხსენე და რამდენი ხნის მერე ქენი და როგორ ქენი? მე რა მშვენივრად. რა მშვენივრად რა? ხალხო მშვენივრად ყო. 3 საათის მერე. მოკლედ უნდა დავიშალოთ ახლა 11:20 წუთია. ჩემ მეგობარს უთხრეს 10-ზე მოდიო. ნერვები კი მომიშალა, არ შეასრულა ჯერ 3 საათი, მეორე უთხარი წეღანი ის ვაფშე არ შეასრულა. ხო და აწი ამას არ ვეთამაშები არასდროს არაფერს. ეხა არ მიუყვები. ხო. არა, არ მოვდივარ მე. თუ რამეს თქმა გინდა, აქეთ მოდი.